დედასი, მერე გამახსენდა რომ ამთავრებს უკვე გადავუღოთ ქონს. ძალიან როგორ მიირთმევს ჩემი ბიჭი დედას გემრიელობა. მუხრანი სახლში მყავს და მე ავდექი გვიან. ჯერ ჩემი დილის რუტინა, ანუ სახის არაფერი გამიკეთებია, რა თქმა უნდა, მათ ვაჭმევ, იმიტომ რომ 12 საათი ხდება. ხო და ვაჭმევ და მერე მივხედავ ჩემ თავს, ისედაც ხედავთ აგე ტანდარაზი ვარ. ხო და მოკლედ ეს ჩემო ძვირფასებო, ეხა ადასაც უნდა ვაჭამო. ადედი წყალი არა გვაქვს. შეწყდა, გამიტვირდა რატომ, მაგრამ ხეს ძალიან ხელი გაწიე და გთხოვდე და გაჭმევ, კი, ამას ვაჭმევ, ერთი წამი მორჩება. 4, 5, 6. აი. 7, 8, 9, 10. გრძე დავამატე ხალხო, ისეთი სქელი იყო, ისეთი სქელი, რომ მომიწია რძე დავემატებინა, ესეც ასე, გეგა მორჩა. მოკლედ, მოვიდა ქალბატონი. 29 and 3. 7, ხო დედი. შეხედე, it goes to 30. This number adding 29, 32, and 34, 45, no, 32, 45. დედასი. ჩაყლაბე დედა, არ უნდა არაფერი, ისედაც დაშლილია ეგ. პომადა მინდა. კი, ჯერ ჭამე და მერე. პომადა უნდა ხალხნო. ჯერ უნდა შეჭამო, თორე ის მოგაცილებს ეგ საჭმელი. პომადას შეჭამ საჭმელთან ერთად. ღმერთო, ამათი ის რა ქვია მერე გამოყენებული ჭიქები რას გავს? ყოველ წუთს გასარეცხია ეს წყალი კიდე როდის მოვა? არც გადამინახია წყალი, რას ვიფიქრებდი რომ შეწყდებოდა. ამოიწიე დე მაღლა. მიდი ორი კოვზი გადაგრჩი. მიდი დედა, მიდი. და კაი გოგო იქნები მერე. მერე მიდი გოგო, მიდი. სო. კაი გოგო ხარ. დილა მშვიდობის, ჩემო კარგებო. როგორ ხართ? როგორ ხართ? მე ისიც იქედან კითხულობს. აი მე ხელები რას მიკავს, სულ ცივ წყალში რომ მაქვს. წყალი არ არის. შეწყდა და ამიტომ მომიწია სველი სალფეთქით, არ მაქვს წყალი ხალხო გადანახული. თბება. ხო და მერე არავინ არ სვამს ამ თბილ წყალს ჩვენთან. ასე რომ არ ვინახავ ხოლმე. ეხა კარგა ხანია არ შემწყდალა და სიმართლე გითხრათ არც ველოდი რომ აი წყალი შეგვიწყდება თქო, არ ველოდებოდი. სველით გავიწმინდი, სხვა გზა არ მქონდა. ამიტომაც სხვათა შორის სიმართლე გითხრათ, მუხრანი მეუბნება სახე დღეს დილით, მართლა ბავშვებს გეფიცებით, მუხრანი მეუბნება, რომ თათიაო რაღაცაო სახეო ის გაქვო რა ქვია. გადაპრიალებული ვითო და მე ვუთხარი, აი ისეთი არის ეს კრემები თქო და მართლა ძალიან ძალიან მაგარია ხალხნო. რა ვიცი, ერთ იმაზე ესე ნახა მუხრანიმ შეამჩნია თორე. ეხა არ გაჭამე? 2:15 წუთია ჯერ. მოკლედ ესე. კაი, ამას წავიღებ ეხა ერთი წუთით და მოვალ. მოკლედ ეს. მოვატანინე მუხას. ხელფასი დაირიცხა, ძვირფასებო და ისევ რეკავს, საყიდლებზე გავუშვი. გეგას და ადას მოთხოვნა. თან გოდეც მოვა აწი, 3-ის 5 წუთია უკვე. ხო და ფაფას შემდეგ არის აი ეს. უკვე. ნახეთ როგორ თოვს. უყურეთ. არ მომიხსნია შპილკები. დედა. არა, ასე უფრო კარგად ჩანს. მოკლედ მერე მოვედი ძვირფასებო უკვე ამთავრებენ ეს მეორეჯერ დავუდე უკვე პირველი 8 ცალი შეჭამა ეხა 4. გეგა, მეორეა და ისინი გეგა ადასაც 4 დავუდე და გეგას 8. და მიირთმევს მაგას. აი ეს თე. ტელეფონზე ვსაუბრობდი და ვერ ვეტყოდი გამითიშე მეთქი ჩემი დედა მთილი იყო. მოკლედ, ძვირფასებო, ეხა დედა რანაირად თოვს. ეხლა უარესია, მაგრამ როგორ გაჩვენოთ? დაიცათ? აი ნახეთ, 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 ნახეთ როგორ უბერავს. აი. და არ გავსო ეს ისეც რომ მოთოვოს თქვენთანო და აი როგორ უცებ დაიმჩნა იმებზე, ბალახებზე. ეს იმიტომ რომ ყინავს. მოკლედ, ეხა გაჩვენებ ძვირფასებო ნაყიდობებს, ისევ მოკლედ, ასე დავიწყე. ჩემმა დედამთილმა გამომიგზავნა რძე და ყველიც ჩაუდია და მუხანი ყველი აქ ჩატოვა. წყალი სადაა? ვარდისფერი წყალი აგერ არ კიდია, ამარა შენ თვალებს არ ახელ. მძინარე დედი ხარ. მოკლედ. ოი, არ მინდა ეს სიტყვა, კაცო, გამიკვიადე. ძვირფასებო, ნახეთ ეხა ეს ჩავდოთ, სულ ცოტას იწველება, სადღაც ერთ ლიტრამდე ახალი ის არის, რა ქვია, ხბო ის. სადღაც 2 წლის არის, რომელმაც მოიგო და ისო რა ქვია, არ იწველება ბევრს, მაგრამ ის ჩაი წუხანდელია? ძეც გამომიგზავნა, კი, ძე 3 ლიტრი. ნაგროვები, ანუ. ხო და ისა რა ქვია კიდე. აი ეს ყველი. გასარეცხები მიყრია, მაგრამ ეხა მიითქვეს ბავშვებმა და უნდა მოვასწრო გადაღება და მერე ლუკმა არ მაქვს მართლა ნაჭამი, აგერ სამს უკლია 25 წუთი. მერე ჩემთვის პური უნდა გამოვაცხო. ო, ზემოთ არ მომიყრია. აუ რა მაგარია მინდია მომწონს. რა მომწონს ბიჭო, მე არ მიყვარს თოვლი. რატო? არ ვიცი, მე შინია. საერთოდ ეგრე ვარ. და ძვირფასებო წარმოიდგინეთ, ყოველთვის ჩანთაში რაღაცა მაინც მიდევს, გასაქცევად მზად ვარ. და ეს ბავშვობიდან მომყვება, არ ვიცი რატომ, ეს რა გრძნობა არის, მე ვერ გავიგე საერთოდ. დედა, ნახე როგორ უცებ დაიმჩნა მუხრანა. ხო და არ არისო ეს ისეთი რომ დაიდოსო. თუ არ დაიდო. მე მახსოვს ის დედაჩემისგან ნათქვამი. აი ესეთ იმაში, როცა ესე ტრიალებს, დიდ თოვლობა იცისო. დაგვერხა. მოგიდო? აი რა დამთავრდა თებერვალი და აწი რა უნდა მოთოვოს ისეთი? ნა, მაისში თოვლი არ გახსოვს შენ? არა, ძალიან არ გახსოვს, კი, რომ. მაისში არ გახსოვს თოვლი? მაისში თოვლის ზედაპირზე დავდიოდით, აბა ბიჭოს. როგორ კარგად მახსოვს? მართლა ბავშვებს გეფიცები, თოვლის ზედაპირზე დავდიოდით. ისეთი გაყინული იყო. ხო, მოკლედ, ეხა რა მომიტანა მუხრანი. გითხარით, ხელფასობა იყო დღეს. ხო და იმდენი ეკონომია გავაკეთეთ ანიკო დეიდასთან, რომ ცოტა ფული რაც მოგვრჩა, რაც ცოტა წინ წაგვწევს, რომ რაღაცეებისთვის გამომადგეს, ისინი მოვატანინე. თუმცა ტორტისთვისაც მოვატანინე, ხო მინდოდა. აქ ათილა იღებს. 6.5 მოიტანა მუხამ და რახან გოდეს უყვარს მეორეც მოვატარინე. ანანასი. და მექნება ჩემი დაბადების დღისთვის ხილის ტორტი. შერეულად გავაკეთებ კივი, ანანასი, ფორთოხალი, შეიძლება ბანანიც გაურიგო, მაგრამ ბანანი მერე რო შავდება, ადამიანს გული არ მიუვა ტორტზე რომ მიირთვას, ამიტომ ვფიქრობ, რომ თავს შევიკავებ ბანანისგან. ასე რომ არ ვიცი მეტი რამე ხილი არის? მარწყვი არ არის. ის უნდა ვიყიდო ერთი ხუთლარიანი. რა ხუთლარიანი? მარწყვის მორაგა. აა? ის შეიძლება ტორტისთვის? სლობოდას მაიონეზი. ჩემთვის, ტორტი კი არა, ჩემთვის. მარგარინი მოვატანინე 3 ონა, რა თქმა უნდა, მე ონა მიყვარს. გავუკეთოთ რეკლამა. ძალიან მაგარია ონა, მართლა. არ ვიცი, მე მიყვარს და ვისთვის როგორ. რექსონა ჩემი განუყოფელი, ძალიან აი ამაზე კარგი არ მგონია არაფერი. 12 თეთრად. მეტი გიყიდა და გიხარია ხუთი ცალი ღირს. ორი პაჭკა. ორი პაჭკა იყიდე. კაი. ხო. მართლა გამძლეა. კარგია. ვანილი ორი პაჭკა ვიყიდეო და უხარო და ორი პაჭკა რა არის კიდე დაგემატებინა ეს 10. არ მქონდა პული. 10 ცალია. იცი რამდენი ღირდა? 12 კარიკი. ზგუშო მალაკო. 2 და 20 ღირდა. ეს რატო არ ჩაჯდა? ასე. მიწის თხილი, რა თქმა უნდა, ამ კაცისთვის. და რა თქმა უნდა, ამაზე კარგი, მე ტორტებს რო ვაცხობ, იმ ყვითელით რო გამოვაცხე, არ მომეწონა კრემი, იმიტომ რომ უფრო მაგარი იყო და ამით უფრო ჰაეროვანი გამომდის. სულ რომ მეკითხებით, რომ რომელი კარაქისგანო, რა ვიცი, ეს ამას მარგარინს ეძახით, მაგრამ ხო, სპრედი აწერია და რა ვიცი, მოკლედ ამისგან გამომდის ძალიან მაგარი კრემი. 9.5 ღირდაო ეგ. აქ გქონდეს. იქ დევს სადღაც ყველაფრის ფასი. მოკლედ, ვეგაზე წამლები მოვატანინე, დღეისთვის არ მქონდა. 21 და 12 თეთრის. აი ესენი, კარგი ტონი. ამას ვაცნებ და ხუთი ცალი არის ეგ. ოთხი იყიდე? აბა რამდენი ხარ? ხუთი გითხარი. აუ, ოთხი რატომ მახსოვდა? ოხ, კაი. კაი. ფული მომეცი, მე ვიყიდი სხვა. მოკლედ, ეს ბრინჯი მოიტანა ძვირფასებო. აი ამ ფირმის არ მაქვს მე გამოყენებული და არ ვიცი როგორია, თუმცა დაორთქლილი აწერია ამასაც. და კი მეჩხუბე მუხრანის ის მინდოდა მეთქი და ის მაგნიტში არისო. იმიტომ რომ ფლავი გამოვიდა მისგან ძალიან კარგი. ის მინდოდა. თუ იცით აი ამის ფირმა, ვინმე დამიწერეთ რა და მაინც ვსინჯავ ერთი დღე უნდა გავაკეთო ფლავი. ხო. ასეთ რაღაცეებს არ ვყიდულობ, იცით თქვენ და ჩემთან არასოდეს არ გინახიათ, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ნიტას დაქონდა ეს ჩემი აგეთ ლიკას გოგოს და მოეწონა გოდეს, ამიტომ მუხას ვუთხარი, რომ მოიტანე, იქნება და ჭამონ ბავშვებმა თქო და გასასინჯად, თუმცა მეც მომეწონა და მეც მივირთმევდი, თუმცა რა თქმა უნდა რძის გარეშე ძვირფასებო, რძით ესენი არაფერს არ შეჭამენ. ჩაი. ეს უყვარს მუხრანის ძალიან და სამსახურში დააქვს ნურის ჟოლოსი. პრინცესა ნური. და ეს მომიტანა მე და იმედია კაი გამოვა, ვუთხარი მარიამის მომიტანე მეთქი, მაგრამ ეს უსინჯოთო. ხო და ვნახოთ აბა როგორი იქნება. იოგურტ, აი ეს არ უყვართ, ეს ჯუდო, რა გახდა ამ ჯუდოს იოგურტი? უფრო მეტად არის თურმე ხაჭოსი. და არ უყვართ ეგ. არ არის ხაჭო სივიებს. ჩავიჩი კაკი. აღხია მამა? მე მოკლედ. გინდა? ეს იოგურტები. იოგურტი არ გინდა კეკა? არა. ძმარი მოვატანი მე ეს ვიფასებო. ჯერ მჟავეზე რო გავაკეთე დავამწნილე, არ გამიკეთებია ძმარი და ლიტრიანი მოვატანინე, მექნება. თან ლამაზი ბობოთლია, პლასმასია, მაგრამ მაინც. და ფანტა, მე არ მithქვია ფანტა თვითონ მოიტანა ვაჟბატონმა. გოდეს უყვარს. და აი ჯამში 122 და 66 თეთრის არის ეს ყველაფერი, რაც მოიტანა მუკიტომ, თუმცა ესენიც ხო? ისინიც. ხო, 122 ლარში ისე. წყალი მოიტანა, იმიტომ რომ წყალი არ იყო, დაურეკე და ეს მოიტანა სნო 10 ლიტრიანი და სარეცხი, ოღონდ სურნელოვანი არ მომიტანა. ახლა ისე მეტი. უფ. არიელი 26 და რაღაცა. ხო დედა. ეს ყველაფერი არის 122 და 66 თეთრის. აი ეს. აქ რომ ეყიდა უფრო ძვირი დამიჯდებოდა 4 ლარი ანგარიშეთ 2 და 20-ში და 5-ია. ეს ორ ლარად იყიდა და აქ სამნახევარი ან ოთხამდე მაინც არის. ეს 10-ია აქ. ბრინჯი არ ვიცი, ეს 14 ღირს აქ. ცხრა ნახევრად მოიტანა და ეს ჩაი მაინც არ არის აქ. მოკლედ, ეს ყველაფერი მოიტანა ჯიბედან. სენაკშიც გახსნეს ჯიბე და აი იქიდან. ხო, პივა იყო კიდე ერთი ლუდი, პატარა. აქ არის პრაისი. გაიწიე, სად ჩადე? სად ჩადე? რაი? პივა. გარეთ არის. გარეთ. გარეთ ყინავს ხალხო და გარეთ ჩადო. დედა! დედა! თოვლი! ხო, თოვლი, თოვლი. თოვლი. ხო. ე თუ არ გადაათეთრა. ეხა უნდა დაურეკო დედაშენს, რომ მითხრა, რომ ეს არ გავს რო. არის სამუშაოზეა. ხო, სამუშაოზეა, მაგრამ მაინც საღამოს დაურეკავ, ჰა ხალხო, გაჩვენოთ ეხა. აი თუ არ გადაათეთრა. ხო და მე რომ ვუთხარი, რომ ასე არა, არა, ეგ არ არისო ისეთი, რომ თოვლი დაიდოს თქვენთანო. აი თუ არა. დედა, არ მიყვარს თოვლი. არ მიყვარს, არ ვიცი. არ მიყვარს. მოდი დედიკო. მოდი. წამალი დავლივ, აი ესა. მოდი. წყალი უნდა გავავსო, წყლით ის ქვაბი, რომ კარტოფილი მაინც კრახმალია და ა დამიხურე დედიკო კარი, დე. ცივა, ხო? დედასი! დედიკო, მუს გიცეკურუგდე. ჰან დედო? ხო, დაყარა თოვლი, დაყარა. კაი ბიჭი ხარ, შეგერგოს დედი. კაი, ახლა შენ რამდენი გინდა? 75, ხო? ხო, დაიცა 40 მასწავლებლის კიდე. იმიან 40 და 35. არა, 40 საჩუქრის ფული ხომ, საჩუქარი ვუყიდე შორენას ბავშვ დაბადების დღეზე ქალაქში. ვალად არ ვუყიდე, მუხრანი მიყურე, სამივე შვილს გეფიცები, ბიჭო. სკლეროზი აქვს ხალხო ამ კაცს. ბავშვების სიცოცხლეს ფიცავ. ის რაღაცა რომ ვუყიდე საჩუქარი ბუკეტიც მერე. უფ. ბავშვების სიცოცხლეს ფიცავარ, ბიჭო, აბა რას მიყურებ? 40 ის, 40 მასწავლებლის და 35 ისე გითხარი. სუნამო რო ვიყიდე თამთასთან რო არის. რატო იყიდე? იმიტომ რომ მიმთავდებოდა. დამიმთავრდა ხალხო სუნამოები. ლიკამაც ხომ აჩუქა და ისიც მიმთავრდება, ისიც, ისიც ყველა. ბავშვები ისე გარეთ არ გადიან, დედიკო, სუნი, სუნი, სუნიო. მინდა 80 და 35, რამდენია? ხურდად მინდა. ხურდა არა, იხნის კარტა. ხურდები მომეცი, მასწავლებელს უნდა მივცე. აგერ 40. არ მაქვს. ჭირდება. არ მაქვს. კარგი, ეს მომეცი აქ ყველა, ჩემია. 50 ლარი მანჩო გამოკიდო, ჯინსი შარვალი უნდა ვიყიდო. ოღონდ სანამ გადაუფიქრებია უნდა ვიყიდო, თორე ამან წლის იმ პულს ხალხო. აი ეს იმათ. ხო, ეს ვალიობა იმას გაისტუმრებს, ხო? იმათ. კაი. დაგვრჩება კიდე ორი იმდენი. ო ხალხო. მაგრამ დიდი ხანია გვაქვს და თან არ გვეუბნებიან, მაგრამ მისაცემია ხალხო. ისეთისგანაა და ასე რომ მაგიტომ არის, რომ ესე ვცდილობ ანიკო დედასგან იმდენი რამე არ მოვიტანო. თავი ახლა ეს ცოტა ხანი ხო გვეყოფა? ბავშვებს იმისთვის, რა ქვია, ფაფისთვის, რძითაც მეშველება ეხლა ჩემი დედამთილი და მარტო ყველი მაქვს საყიდელი და კი. შებოლილი ყველი მინდა, ძალიან მენატრება და შებოლილი ყველი მინდა. ე ბიჭო, ნახე, ჩუსტები არაცვიათ ისე გარეთ არიან. ხო, კვერცხიც გვაქვს საყიდელი, ნიგოზი მინდა მერე საცივისთვის. ამ ყველაფერს იქ ავიყევ ანიკო დეიდას. კაი ზეთი ეხა ის გვაქვს 1 ლიტრი და დავამატოთ 3. ოთხიც არ გვინდა, სამი ვიყიდოთ. ეს მეც! ფურცლები. ხო, მამე, შოკოლადის ბუთული. შოკოლადი. მოდი წავიღოთ. დაიცა, თეფშზე დაგიყვი, ყველას ერთად ხო არ შეჭამ? ხო. მე მინდა, მე. დაიცა. დღეს თავს ძალიან ძლიერად. ეს ჩემია. ჭამე. აბა თუ გიყვარს. ტყუილა ხო არ მოიგარე? ეიადე. კაი, ეხა არ. მოდი აგერ და წაიღე. ჰა. არა, ფლის დე, იმ დიდმა არ მითხრა და. შამბელია თოვლები. მიდი დედიკო. ჰა. გასინჯე? გასინჯე. ნემსი გინდა? ერთი გასინჯე. დედიკო, შეგადა ასე ახალ გასინჯვაც არ უნდა. არაფრის. დედიკო, მადო ბევრი თოვლია. აი, ეხა წავედი მე. იმას ვიზამ, რა ქვია. შევჭამ პულს, თორე წავიქცევი. კაი. всё, ის ჭამეთ ეხა ეს ცოტა ხანი. ამას შეგინახავთ, აგერ ჩემი ცომი. ო, ეს უნდა გავაგდო. აი აქ. აი ასე. всё. წავედი ძვირფასებო, ბედნიერ და მშვიდობიან პოზიტიურ დღეს გისურვებთ ყველას. Oh my god, ტუნიები..